Darchebat vorat zalashi Georgi Margulashvili's initiative was to solve the problems of the Ministers Kavam Semelta, Nats Eligant Labis Ministries in Avdek Sarchelit, Sakonstitutsias, Samarthos Mimarthaus, Isini Georgi Margulashvili's Brzanebis in Debulebis, Ara Constitutsurat, Snobas Moithoven, Romlisa Puzozet, Mati Shepasabit, Sam Ministrom, Matu Tlobelobashi, Arsabulisa, Toro Plebebebi Mitvisa, Kavam Semlebis, Iuristi, Abubstrom Ministries, Kadet Kotilabit, Tatesabulishes, Udwasakutrabis, Uplebis, Arsar Webs. Kam se vlebi mičnje vero da je vlamati konstitucije u Rijupeba, sa obarija sakatovos konstitucije ozda merite muhse, romis na nahmadac sakutreba agijare bilda uzlihelše uhebelija, a sebe sa obarija sakatovos konstitucije ozda mesame muhse, romilic a sebe i caos intelektualdur sakutreba sogurc helše u alupljebas. Rogorz gamom sam lebi atshadeben, ministre zbrzaneba mat mir da gegmuli projekte bis ganhorcijele baše u šalafeli. Isin jar gamorit shamen rom pinansurma krizisma gamom sam lobe bida huros. Mat ministrtan šehoadrisa da mola parakebe bis suruli, Kidebert Hogamot Quest. Ჩვენ ძალიან სერიოზული ფინანსური სირთულეების წინაშე დავდექით. Არ არის გამორიცხული, რომ გამომცემლობა გაკოტრდეს. Სამწუხაროა, მაგრამ ამის ხმამაღლა თქმა მიწევს. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩვენი გადაწყვეტილება მტკიცეა, რომ კონსტიტუციურ ჭრილში, ამჯერად კონსტიტუციურ ჭრილში იქნას განხილული ამ გადაწყვეტილების სისწორე. Cells მთლიანად ყველა მოსწავლისთვის აღმოჩნდა შესაძლებელი წიგნების შეძენა. Ეს ძალიან ესეთი შტამბეჭდავი, კარგი და მოსაწონი განცხადებაა, ხო? ფულიც იზოგება და ყველა წიგნის ხვდება საჩუქრად, მაგრამ ვთქვათ რის ხარჯზე? Ჩვენ ვითხოვთ ფაქტიურად, რას ვითხოვთ ჩვენ სახელმწიფოსგან, რომ დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და მოვილაპარაკოთ უფლების ყიდვაზე. Რა თანხად შეიძლება მოვრიგდეთ ჩვენ, რომ ჩვენი ანაზღაურებაც მიიღოთ, ჩვენმა ავტორებმაც მიიღონ და სახელმწიფომაც ამისთვის ცხადია გარკვეული ხარჯი უნდა გაიღოს. Ministris ბრძანებას ეწინააღმდეგება ავტორთა ნაწილიც, რომლებიც გამომცემელთა მსგავსად აცხადებენ, რომ სკოლებში წიგნების უფასო დარიგების ინიციატივა ანტიკონსტიტუციურია. Ჩვენთან შეთანხმება ყოფილი იყო. Am შესახებთ. Იქნებ ჩვენ თვითონ უარსამობთ ჰონორარზე, ხა მე ფულის გულისთვის ავწერდი წიგნებს. 12 კლასის წიგნი გვაქვს დაწერილი მათემატიკაში და ფიქრობ, რომ სხვა ვერ შეძლებდა ამ შამუშაოს შესრულებას, მაგრამ შეურაცხმობილად გცნობთ თავს, გამოდის რომ ჩვენ თვითონ თანახმარა ვარ და წინაამდეგი ვართ უფასო დარიგების. თანამდებობს ეს დარიგებდი უფასო და მასალულების იქ ჩვენ უფასო დარიგებდი. განათლების მინისტრი კი ამბობს, რომ სახელმწიფოს მიერ მოსახლეობისაგან ფულის ექსპროპრიაცია აღარ მოხდება. მისივე თქმით 2013 წლიდან ინიციატივა ამოქმედდება და მოსწავლეებს წიგნები უფასოდ დაურიგდება. საქართველოს მოსახლეობისგან ფულის ექსპროპრიაციას ქართული სახელმწიფო არ შეუწყობს ხელს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ზრუნავს იმაზე, რომ ყველა საჯარო სკოლის მოსწავლეს მერხზე სექტემბერში დახვდეს წიგნი, რომ მათი ოჯახები არ დაიხარჯონ ამ წიგნის შესყიდვაზე, რომ მათი მშობლები არ დაიტანჯონ რიგებში. Ვინც ამ პოზიციის წინააღმდეგია, მე მათთან მიჭირს, ასე ვთქვათ, მათთან პოლემიკა ძალიან რთულია ჩემთვის. ბრძანება, რომლის სადავო მუხსაც დღეს გამომცემლები ასაჩივრებენ, 2011 წელს ყოფილმა მინისტრმა დიმიტრი შაშკინმა გამოსცა. ამ მუხლის მიხედვით განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს უფლება აქვს აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროებიდან გამომდინარე საავტორო უფლების მფლობელის მიერ ჩვეულებრივი ლიცენზიისგან განსაკუთრებული ლიცენზიის ხელშეკრულებით გადაცემული გრიფ მინიჭებული სახელმძღვანელოს გამოყენების უფლება ნებისმიერ დაინტერესებულ პირს გადასცეს. Ეს მუხლი გიორგი მარგველაშვილმა ამოქმედა, რის შემდეგაც მიმდინარე წლის 8 აპრილს სამინისტროსა და გამომცემლებს შორის დავა დაიწყო.